აი ამისთვის რომელი აი 1 2 3 და 4 ვარიანტი. ა აი ამისთვის რომელი ვარიანტი? და ა ა აქედან X-ი რას უდრის? აქედან X-ი უდრის. X-ი უდრის 88 და უკვე 4 ფაზა. ესე იგი რომელი ვარიანტია? აი, არავითა და ყოფა სადაა? აი. აი. ეს არის მიუწერი აი ფიქრებში რომელია? ეხლა. აჰა. ეხლა შემდეგი. ან შეიძლება წარავის. Комната минус комната. Ак X-и раз удрис. А ак X-и удрис орта ора сорта арба. Унда гаот муста. Ва, ки муста ва. Пиев чем бато. Эс икнеба ромели C. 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 Дальше. Оста арба. Ора сорта отмуста арба. Друзья, минус комната арба. X. და ის იქნება უკვე შესაბამისად და აი დე